რუსთავის თეატრი მოგწონს? რა მხრივ? სპექტაკლები? შენობა? კი რა იყო? სპექტაკლები ისე. სპექტაკლები ძალიან. ეს ყავს რუსთავის თეატრის მსახიობი, ასევე სხვადასხვა ფილმების მსახიობი, ასევე მსახიობი, ასევე შოთიკო კალანდაძის ფავორიტი მსახიობი, ასევე რა ვი, მარინა კახიანი. მარინა კახიანი, რომელიც დღეს ამ თეთრ სავარძელში ჩაჩდა. რა თქმა უნდა და რაც ბევრი საინტერესო თემაა. ეს მარინა კახიანი ბევრჯერ მინახავს იმეებში. პროფილი, შმოფილი რაღაც მაგათი. ხო, რა ძალიან ცოტა სხვანაირად დავაპარაკოთ მოდი. კი, რა თქმა უნდა, მოდი პირადი ცხოვრება ეს შოთიკო კალანდაძის ფილმები და ასე. ასე პროგრამა სპინოვი. ზოგან ისეთი ისეთი სახით არა. რა რა დედით რა საითავაშენ და რაღაცა მასე არა რა, როგორც საჭიროა ისე ცოტა. კი, შენ როგორ სნოვის სტერეოპედიიდან მარინა კახიანი მოხუცი ჯამბაზე. ვოლტერმა მასზე თქვა ის, რომ არ არსებობდეს შოთიკო კალანდაძე, მას აუცილებლად გამოიგონებდაო. ის თამაშობს მოხუც ჯამბაზებში, თუმცა 80 წლის გმირის კვალობაზე საკმაოდ კარგად გამოიყურება. ის კეთილი მკითხავიცაა. ამას წინათ რუსთაველის თეატრში სპეციალური აურა აღმოაჩინა და არ მოხსნა. გამარჯობა, ქალბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა გადაწყვეტილებას შეძლებით. პირველი კითხვა ესეთი იქნება, რომ რუსთაველის თეატრის მსახიობები, რუსთაველის თეატრი მართლა განსაკუთრებული ეს თუ მსახიობები იგონებთ ხოლმე რაღაცებს? პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ მართლაც ისეთი ისტორია აქვს ამ თეატრს. ერთადერთი აკადემიური თეატრია საქართველოში. ამასაც არ აქვს მნიშვნელობა, იცით? აქ დაიწყო საქართველოში მოღვაწეობა, მე ხაზი გავუსვი საქართველოში მარჯანიშვილმა. აქ მოღვაწეობდა ახმეტელი, ანტონიჩი მოღვაწეობდა, აღარ დაიწყეთ ჩამოთვლას უმდიდესი მსახიობები ქართული თეატრის. გარდა ამისა, რომ დავანებოთ ამ ისტორიას თავი, როგორი შენობა? ასეთი თეატრი არათუ საქართველოში. საბედნიეროდ მე მომიწია საუკეთესო ხანის დროს რუსთაველის თეატრის მოღვაწეობა. მართალია ცოტა ქვიან შეუერთდი, ასე ვთქვათ, მათ უკვე დაწყებული ჰქონდათ ეს ტრიუმფალური სვლა მსოფლიოს ქვეყნებში და საბედნიეროდ მეც მოვესწარი და ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავი მეშვეობით რუსთაველის თეატრის და ბატონი რობიკოსი. ძალიან იშვიათია დრამატული თეატრი. აი ესეთი შენობა არის ოპერის თეატრები ძალიან ბევრი ევროპაში. ოპერის თეატრი უამაზესი და გარდა ამისა, იცით, აი გარდაც მე ჩამოთვალე ისტორიისა, არქიტექტურისა, რაღაც ახლა თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, ჩვენ შეიძლება მსახიობები ცოტა გიჟები ვართ, ნუ ეს აქსიომაა, ცნობილია, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული ტრიალებს იქეცით. ახონ ეს ისტორია და რაღაც არა მტვერი ყველა სცენას აქვს მტვერი განსაკუთრებული, რომელიც ვიღაც იწამლება ან არ იწამლება, ეს მეორე საკითხია. ზოგადად იწამლება ეს ფოტოში. აი რაღაც არსებობს ხიბლი აქვს უდიდესი, რომელიც მსგავსით არა ჩასახლებულია სულ თეორიაში ზნება, იცი მართლა ასეა, თუ მართლა ჩრდილები დადიან უდიდესი არტისტების ჩანაურიან ხოლმე. რობიკოს ტურასთან დაკავშირებული ეს ხმაურიანი ამბები თითიდან გამოწვევილად მიგაჩნდათ თუ აზრ როგორ უყურებდით ამ თემებს? რო გაკიცხეს და საერთოდ ის სამჟავროზე რო გამოიყვანეს ეს რო დისკუსია იყო? ერთი წლის წინ ერთი წლის წინ არა, ნიკა რობიო როცა იყო, იცით რა, არ მინდა საერთოდ ამ საკ ეს რაღაცა მართლა იყო აბსოლუტურად გაურკვეველი რა და სამწუხაროდ ეს იყო ყოველთვის ჩვენ ისტორია ვიცით როგორ მთავრობამ არ აღმნიშვნელობა იმა თუ ამ მთავრობამ ბატონი დიდი დირიჟორი ევგენი მიქელაძე როგორ მოხსნეს პირდაპირ თეატრიდან და გაუშვეს ვიცით სადაც და ბევრი მსახიობები და ეს ჩვენი ისტორია სამწუხარო არ ვიცი რა დავარქვა ამას რომელიც სამწუხაროდ გრძელდებოდა და ვიცი არ მინდა თქვა რომ შეიძლება გაგრძელდეს კიდეც. ისე დროებიკოს თუ ავახსენეს და მართლა აქვს ესეთი უცნაური შენიშვნები მსახიობები ხშირად აღნიშნავენ ხოლმე. რას ნიშნავს ეს? დაი რეპეტიციების დროს უცნაური. რა რეპეტიციის დროს რეჟისორი არის აბსოლუტურად მეფე.
რატკმაუნდა მის ვასალებს ჩვენ შეგვიძლია ხანდახან შევეკამათოთ ან რაღაც ჩვენებურად გავაკეთოთ, მაგრამ ესეა ფეოდალიზმია გამეფებული. ეს არის აბსოლუტურად მე ხა თუ გადავხედავთ, კი იყო პერიოდი, როდესაც რეჟისორი არაფერს არ წარმოადგენდა თეატრში. მთავარი იყო დრამატურგი და შემდეგ მსახიობები. მე ვამბობ ასა დრამატურგის როლი ხო არ დაკნინდა ცოტათ, იმიტომ რომ დრამატურგები ბევრიც არ არის. არა, დაკნინდა, ესეც არ შეიძლება დაკნინდეს, იმიტომ რომ მის ქაღალზე გადატანილ ნაზრებს შეიძლება მიგვაქვს მაყურებლამდე. აღნიშნავ ახლა დრამატურგები ხშირად რომ ისე გადაუკეთებიათ რეჟისორებს ჩვენი სცენარი, რომ მე ვეღარ ვიცნობ. არ მუშავა. აი ნოველ მივედი იქამდე, შემდეგ როდესღაც გადაწყვეტეს მსახიობებმა, მაგრამ ეს არ გამოვა, რომ ყველამ ერთად თავთავიანთი აზრი თავისებურად მიაწოდოს მაყურებელს და გადაწყვეტეს ერთ-ერთი მსახიობი დასვეს მაყურებელთა დარბაზში, რომელსაც უნდა რაღაც შენიშვნები მიეცა მსახიობებისთვის და ესე შეიქმნა რეჟისორის პროფესია. დღეს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის რეჟისორის პროფესია. მაგრამ წარმოუდგენელია თუნდაც გენიალურმა მსახიობმა, რომ დაიწყოთ დადგმა სპექტაკლის, ხო? თუნდაც გენიალურმა ვიტყვე. ესე რომ ერთი ადამიანი საჭიროა, რომელსაც ჩვენ ვენდობთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა, გამეფება არავისი არ ვარგა. არ ვარგა? არა. არც რეჟისორის. ალბათ. საგები. კარგი, მაინტერესებს როგორ ფიქრობთ, დაუშვათ ასეთ რაღაცა, რომ თეატრმა დაკარგა პოპულარობა და იქცა აი ძალიან ძველმოდურ რაღაცა. დაუშვათ რა, როგორ ფანტაზიაროთ. თქვენი ასეთ დაავადებას მაინტერესებს ძველმოდურად იქცა. აი, ხმენ ალბათ ადამიანები ზევით სადღაც, რომელსაც უბრალოდ არ უყვარდათ თეატრი ან არასმოდათ. სულერთია, ეს მათი არჩევანია, მათი უფლებაა, მაგრამ და რაღაცნაირად მათ არ აინტერესებდათ და რაღაცა ფენისთვის თეატრი გახდა, როგორც თქვენ ბრძანეთ, ძველმოდური, თუმცა მე არ მგონია, თუმცა მეორეა, შეიძლება დღეს არის და ხდება პერიოდულად რაღაცნაირად კრიზისი. ეს ყველა პროფესიაშია. Понятно. Мне вообще не нравится. Кванни молдоно сейчас кризисы. Шемекведебаში თქვა სახიობებში. Конкретно კონკრეტულის გამო, დრამატურგის, რეჟისორის, მსახიობების მე არ თვლი, რომ დღეს ნაკლები მსახიობები არიან თეატრში. ვით უჯობა მომდენო თავი მსახიობები? თქვენ თვლით რომ გჯობია? გჯობი, არ თვლით მასე? გჯობია? შემდეგი თავი მსახიობები. მე არა, არ უთ თქვენ შიდა სამზარეულოს უფრო. შეიძლება თქვენ არ იცნობთ ასე. ეს უნდა დაამტკიცო. ხო, მაგრამ გვიკითხეთ 10 ჯობია, ანუ ეთქი, თუ აღჯობეს არაფერი არ აქვს. არა, არაფერი არ აქვს, როგორ შეიძლება ესე თქვა, რომელიმე თაობა ჯობია? ეს ცოტა გაუგებარია. არიან კარგი მსახიობები დღესაც უმცროს თაობაში, ჩემ თაობაში. ხო, ის კარგი მსახიობები უმცროს თაობაშიც. ჯობიან ცოტა ცუდი სიტყვა, შეიძლება უფრო თამამები არიან. რასა ესი თამამე ძალიან ხშირად სიტყვებში შეიძლება გადავიდეს და ცოტა საშიშროება არის. თამამების სცენაზე თუ ბავშვთ ერთობაში ცხოვრობაში. სცენაზე ვერ ვიტყოდი რომ თამამები. თავება ვახსენეთ და თქვენი თავის მსახიობები ცოტა არიყოს დაიჩაგრეთ კინოში. იმიტომ რომ 90-იან წლებში თქვა მაყურებელი ძარიყო, თეატრები, კინოთეატრები არისო ელემენტარულად, რომ წასულიყავთ და ეს ფილმი გენახა. როგორ ფიქრობ, რა მნიშვნელოვანი როლები გამოტოვეთ ამ ხრივ? ფიქრობ, ეს ეს აი ამ შეიძლება რომ მე რას გავაკეთებდი, ესე რომ მომხდარიყო, ესე რომ გასულიყო ჩემი ცხოვრება, ცოტა ცოტა ესეთი მომენტია, თუმცა რა თქმა უნდა უკვე ძალიან ბევრი რამ გამოტოვე, რისიც აღსდგენ არაფერთან შეიძლება. ის როლები, რომელსაც მე ვითამაშებდი 30 წლის ასაკში, დღეს ასაცილოა რომ ვითამაშო კინოში, მით უმეტეს თეატრში კიდე თეატრს რაღაც თავისი, რომ ზოგი მსახიობი შეიძლება, რა თქმა უნდა, იქაც ვერ ვიტყურო კარგი 5 წლის გოგონას თამაში, როცა უკვე 40 გადაცილებული ხარ, ცოტა სასაცილოა თამაში. საკმაოდ წარმატებული. მოხუცი ჩემს შორის რამდენიმე დღის წინ ვიყავი, არ ვიტყვი რომ თეატრში, სადაც ერთ-ერთ როლს თამაშობდა დაახლოებით 40 წლის ქალბატონი, ცოტა ახალგაზრდას როლს და კიდევ უფრო პატარა როლს თამაშობდა 50 წლის ქალბატონი და
Skamałk nie byli, o pakty, o czym zdać, skalby do nowata, cały opat, ale się chętu do mojego, do nas. A się rochte bagamu na dysę, wytum, co majec, czy obiorom, sachio, bo tam się jasak jest. To wszystko jest mochut, czym bez przy tam, aż obta, amrolist, wy sedmet, a tachal gazdar, hart. Nie mogłem jej kogoś mocno zgadać, co mu skonstam, aż opisuję. Mehoret dres, mohuts, co tak komikursat, tragikursat, te się gazlowa sasuale baby, się twit gamuchatu jest metiarsebus. Widzę, jeśli ty pisz rolę biuro i tam się usłyszał. No, no, konda jest w periodu, jest tak, no, titrans tam, że nie ma nic, a se twój ser ty pisz rolę. Tragikurs, zlier kalis, witwa se seksualu kalis. No jest tak, że to jest zasiamowne, to Olaf Sachiob sądał, bo to jest to, że trans gagrzał, to jest to, że raz powiedział, że to jest zasiamowne, jest to zasiamowne, to jest zasiamowne, to jest zasiamowne. Czy Olafę cuda, Romer Roligak, czy jest ulebune? Ale to jest cuda, tak, więc jest ulebune. A, to jest ulebune. Ale to jest arga, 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 No jest Berger, ma kiedyś, ok, ale się interesowałem, mógłbym Berger mieć kłamstw. Czemu jest zalit gachady? Mec, tak mówiąc, tu lecie mi gadabire, bo to czarny, to da martwarny, to da pewno film się, mona celu by smigęba. Makrym jest nic jak us. Kleiner, herz, chmarz, więc on daje w Sachiobi moi pozda. My martwara, ale czy zabawia tu pro Didi, daje pro Sachiobi, Sachiobi być spadonika, chyba do Sofii, bo kawalę do Kazacza, bo to Jaureli, Nineli, kawalę do Kazacza, bo to Jaureli, Cisana, Tati, Szwili, Didi, Mongerali. Jestek jak z Nigeria? Jestek jak z Nigeria? Nie, ale mi tam się, my arce to szoty kokana, to jest pimsi, a erotyli scena arkonia, arce to nas na chwilat gasi szło buli arkopiwar, a Mudmili tema, sekwanuli halaty, to jest naturalny halat obsta, wyklan mas. To jest chodź już zikary, randon mi kadry, romulc, kudz amudget mi mądzos. Szotykosi, mera mnie cały na witamy, że jest saks, jest kino, ma to kura, saksary, teatr jest ganga schwale, bit. Tu stolat kamera, sargami, kiedyś my, reżyserzy, do operatory. Rak mi się odbywa. Chodź, a mój gęt, raga, co scena z czym twistres, satak one byli, ironii tarma, bo myślę, że ten gargim sakry by był jeden dres, Hollywood, si, makram, rokore, chmare by, mat, reżyserzy, operatory, grimiori. Mam, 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 mam,
Iset plastik operacje, że machinc dobiję. Kalebita, ukazałem trochę pasikada, dysmagram element, a ulim mówię, aż se bops. Zaledy do wody, szik, byle by roczam od sudu, bo to chłopak, chłopak, że zalena chłopak da się, szik, był schój, ketapen. Tmas, kali, chłopak, bo schłopak, da się czapara. I serial, na czym procedurę był, ukazał se bops, a sit listy, nie aż se bops. To jest tak, że opatrasz tu, a w sumie. A sobie tylko panie chcecie, rom, się radkowo, sofio,
და იქ მაშინ მოიხსენებოდა არც მობილური იყო და კავშირიც რთული იყო და ჩვენ ჯგუფის ხელმძღვანელი ჯგუფის ასე ვთქვათ კულტურის სამინისტროდან ჩვენ მოყვებოდა ხოლმე მინისტრის მოადგილე ან თავად მინისტრი და ესე იყო ბატონი ვაჟაბრეკვაძე ზახის მარინა რაღაც შეთვის ძალიან სასიამოვნო კარგი ამბავი მაქვს. თუ ეხმარენო ვაშა, ნუ ჰოლივუდიდან ჩამოსულიყო ჯგუფი, რაღაც ერთობლივი პროექტია და ერთი გოგონა და ყმაწვილი ჭირდებოდათ ქართველი და აგარჩიეს შენ და ზურაყიფშიძე. და იმდენად წარმოუდგენელი იყო მაშინ და კარგი რა ბატონო ვაშა, რატო ვაშაყიროთ? მართლა დავიჭერე. არ გაშაყირო მართლა, ნუ სანამ ესე იგი აი ვერ წარმოვიდგინე, არა მე როგორც ის პროექტი ჩაშალა. ესე თქვა და ნუ ეცეთ და ცხოვრება საზოგადოებრივად არასდროს არ მდგომარეობია ნამდვილად. ესე თეატრში სპექტაკლი შეუწყვეტინებია თალესმე? როგორ? ანუ სპექტაკლის მსვლელობის დროს გაწყვეტა სკოლის. რა კიდე თქვენ მომაყოლოთ? კი. მე მგონი თქვენ შეყავთ იმ სპექტაკლს. ამას გულისხმობ. კი, მე 12 ხამე ვთამაშობდით. დიდ სცენაზე როსტავილის თეატრის და რაღაც სცენა მე და ზაზა პაპუაშვილს გვაქვს სცენა ესეთი. და რაღაც ჩოჩქული ატყდა დარბაზში. ჩვენ ვაგრძელებდით. ბერეც უმეც ზაზამ გადმომილაპარაკა უღთან ტექსტს აგრძელებდა რა ხდება რა. უმეც ტექსტთან ერთად თქვი რა ვიცი რა ხდება, მაგრამ მე როგორ წამოიშალა მთელი დარბაზი რა სპაყოლეთ. მე ვარ მომი და რაღაცა სასწაული სიტუაცია იყო და შესაძლებელი ყავდა ლამაზესი შავი კარმაცვეს სახელობებით ამ დეკოლტირებული თმები ნაცნავები აქ ეს ახალგაზრდობის თამაში ნაცნავებით და მოვტრიალდი ზაზასაც ძალიან კომიკური კოსტიუმი აცვია გრიმი და მოვტრიალდით ორივე და მე ვეკითხები რომ დარბას რა ხდება ხალხო და იქიდან ჩუმად მეუნებიან მიშა მოკლეს რა და იმ როსტა ნუ ისეთი პანიკა იყო რომ გამოვედი თქვი შეწყდა მოგეხსენებათ სპექტაკლი ისეთი პანიკა იყო რომ ნუ დარბოდა ხალხი დარბაზი დაიცალა რა და ნუ მოგეხსენებათ რუსთაველის თეატრში მსახიობის გარდა ნუ ზარმაზარი ქარხანა უამრავი თანამშრომელი ზარმაზარებისა და მაღალი ხალხი რომ ზოგი პანიკაში იყო ისე რომ ცოტა შეყვირე ქალებს იქ რომ გაჩუნდით რაღაცა ფერნანდალბას თამაშობდით და იქ ყოდა ესეთი გაჩუნდით ყოველდღე შულებს უყურებდით და ზუსტად მე რა აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი ტყუილიყო და თქვენ წარმოგიდგენთ და გავაკეთე მაგრამ ერთხელ კიდე გავწყობე ცოტა შორის მე ვთამაშობდი რამდენიმე წელს წინ თავისუფალი თეატრის სცენაზე მედეას ევრიპიდეს მედეას და ეს არის 2002 წლის აპრილი თვარცდები მედეა უკვე ესეთი სცენა კულმინაციური და გავიდე ბავშვების დასახოცად მონოლოგია, მუსიკაც შემზარავი, მე რაღაც ტირი, რაღაც ბობოქროპ, გარშემო ქალები და უცბად უო დაიცახა მაყურებელ მომა წამოიშალა რა პირველი რეაქცია მქონდა ავიხედე ზევით იქ აივანია მაყურებელთან სადაც ხედავთ ხომ და ვიფიქრე ის ხარ ჩამოინგრა და კარგიან თორმე მიწისძვრაა ეს 2002 წლის მიწისძვრა და თქვენ წარმოგიდგენთ თქვენ ახლა სამწუხაროა ჩვენთვის ეს მე ხარ ყვები მაგრამ უკან არ გავედი გადაფრინდი სცენიდან ხშიშვა გძელი პარეკი გაძეძილით რაღაცა და ნუ ერთმანეთზე გადადიან მე ვიღაცა მოსხოთა შორის გამატარეს ცნობი იყო კაბატონ მარინა მოგზანდეთ და მე გავარდი თავისუფალი თეატრი მოგახსენებათ სადაც არის კანცელარის შენობა მაშინ ჩემი შვილი სტუდენტი იყო და თან მუშაობდა თანაშემწედ პრემიერ-მინისტრის და
ვიტო ყოველდი ვათა ფეხშველა ესეთია მე რომ ყოველდი მე მაყურებელიც ვათა ბატონიკი არსებული მაშინ პრემიერ მინისტრი და გამოვიდა ვათასთან და ეს კახელკაცი იყო მშვიდი და ვათა მე მქონი დედაგეძა ხის ყოველდა ქორი რაღაც ყველა ეს ისეა თავთანებრივად ეს ფაქტები მოხდა თქვენ წარმოიდგეთ შემდეგ გავაგრძელეთ თამაში ძალიან კარგად წაიგეს გაგრძელდა და შემთხვევით აღმოჩნდა იქ ორტეს კორესპონდენტი რომელიც იღებდა ნაწყვეტებს და იმ საღამოს ვრენაში რომ თქოს რომ საქართველოსში მიწისძვრა მოხდა და აჩვენეს კადრები მედეა და თამაში ყველა ფერი ქვენი სახლი უფრო ახლია თუ თეატრი? ეს ბოლო შეკითხვა იქნება. ძალიან რთული შეკითხვა დამისვით. რა თქმა უნდა, სახლი ციხესიმაგრეა ჩემი. ჩემი სიტყვები არ არის მოგესალმებად. მაგრამ რა თქმა უნდა, მსთავლი ხანდახან მსთავლის თეატრი უფრო ალბათ ჩემი სახლი ხანდახან რა თქმა უნდა. ამ სევდიან ნოტაზე დავასრულოთ გაჩვენა. და დიზაინი პირველი ორი ფანტასტიკური სახლია. მაშინ კარგი ნოტაზე ამახლებს. კარგი, მოსმენთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. გადაგანდებოდით. მე მომეწონა სტუმარი. კი, რაღაცა ისე ელაპარაკა რა, არა პროფილურად. ხო, ეგ იმიტომ რომ ჩვენ დავსვით არა პროფილური კითხვები ჯერ ერთი. ამ დროს მაგაფილების გრძნობა ამ შემიჭამა. კაი სერიოზულად. და ის ისტორია ბოლოს იმისი, ახლა მოდელირებული კრონიკები. მიწისძვრის. მიშა მოკდა და. მაგრამ მაგოდრო ისინი ყოფილი ყავი. შევარქვა უნდა ყოფილი ყავი, კიდე პანიკა. მე მიდიოდი ფრონტის ხაზზე. ისრას უკვე. მიყავდით რაღაც რეზერვისტად. კი, იმიტომ რომ ჯერ ხა არ მეგონა ვიღაცები რომ ხმაურობენ, სუხმაურობენ ხოლმე და სულ ესე უკვე ყოფილი სახით უკვე გაჩვენდით კაცო სპექტაკლზე. ჩვენ სტუმრებიდან ყოველ შემთხვევაში ერთადერთი ადამიანი იყო რომელსაც არ უწუნია რომ აი მთავრობა უნდა აფინანსებს ეს. არა? კი, პრინციპში. ხო რა. ყველა ვინც მოდის ხოლმე თავის დარგზე. დამწყებები რა უგურდები რა. აი ენთუზიაზმით რომ მოდიხარ და არა მინდა ბეური ფული მინდა ფული. არა რა. ხო რა, მერე ნომოა ეგუები უკვე იმას. ხო რა. 90-ში გამავლენ. ამან გამო.